რა თქმა უნდა გუნჩი ძალიან კარგი განწყობა არის მოტივირებული ვარ თამაშისთვის რა თქმა უნდა მზადებას რაც შეეხება ანუ ყოველთვის არ გვაქვს ხოლმე ბევრი დრო რომ მოემზადოთ თქვა მაგრამ ეს ყოველთვის ეს არის ყველა ნაკრებში ეს არის და ბოლომდე მოტივირებული ვარ რომ ეს თამაშები მოვიგოთ მაღალი დონის მოთამაშეებით არის დაკომპლექტებული ბუნდესლიგაში თამაშობენ სამრეცლიგაში თამაშობენ ძალიან მაგარი მოთამაშეები ყავთ ასევე წინა ევროპაზე ეს თქვა ეხლა რომ იყო ძალიან მაგარი თამაშები ჩაატარეს და ძალიან მაღალი დონის გუნდია მაგრამ ეს არის არჩევნებს აბსოლუტურად ჩვენ მზად ვართ და ბოლომდე უნდა თამაშოთ არ აქვს შეიძლება ვისენცად თამაშობთ ყველას ვთხოვ რომ მოვიდეს რა თქმა უნდა თან თამაში დასრება თავისუფალი არის და ძალიან გჭირდება გუგორჩი თქმა და გთხოვთ ყველას რომ მოგზენდეთ და გულ შემატკივროთ დღეს ყველანი ჯამთელად არიან და ბევრად უფრო კარგად იმყოფებიან ვიდრე თუნდაც იმ შესარჩევ ციკლში ციკლის დროს და ევროპის ჩემპიონატზე და ძალიან დიდი იმედი მაქვს რომ ჩვენ კარგ ბრძოლას გავუმართავთ. ჩვენ გეგმა არის რომ ისეთ ძლიერ გუნდს როგორიც არის ავსტრია ნამდვილად ქართულად და კაცურად შევხვდეთ რა. და რაც შეეხება ჩვენ მოწინააღმდეგეს ძალიან ძლიერი გუნდია. აი უაღრესად ძლიერი გუნდია. ვიტყოდი რომ ისტორიაში თავის ისტორიაში, ავსტრიის ისტორიაში ყველაზე კარგ ფორმაში იმყოფება დღევანდელ დღეს აი ეს გუნდი. ძალიან ძლიერი მოთამაშეები ყავს, უძლიერეს ლიგებში თამაშობენ. პირველ რიგში ვიტყოდი იმას, რომ ძალიან რთული მოწოდე შეხვდა ამ საკვალიფიკაციოზე. ერთ-ერთი საუკეთესო ფორმაში იმყოფება ამჟამად. ავსტრიის ნაკრები ძალიან კარგად დაკომპლექტებული გუნდია, მაგრამ ჩვენც ასე ვთქვათ, ჩვენც ესე ვთქვათ ისტორიულ მონაკვეთში საუკეთესო ფორმაში ვიმყოფები. ძალიან მნიშვნელოვანი იქნება ჩვენთვის თუ გულშემატკივარი მოვა, ხარ დაგვიჭერს და ხელბურთი ზოგადად ძალიან დიდ როლს თამაშობს გულშემატკივარი რა. ესე ვთქვათ, ავსტრიისთვისაც ძალიან ისეთი იქნება რთული, როცა უკვე დაინახავს ავსტრი ტრიბუნებს, გაუჭირდება ფსიქოლოგიური მომენტია და ესე ვთქვათ, ჩვენს დაგვეხმარება და მე-7 მე-8 მოთამაშე იქნება გულშემატკივარი რა.